გამარჯობა, მე ვარ მარიამ ჯორდანია, 16 წლის, თბილისიდან. რაიმე შენ ვინ? ზდეკ? მალკიაკ. სადმე კი? რა დაშამ ჩანთაში? გამარჯობა, ამ ჩანთაში და ჩემი ესეი ჯადოსნური ფუნჯები და მასტვარი, მე კაი, ჯერ საწელი გითხარ, რა არის ამ დეიტლის და მე გავაგზავნოთ საუბარი, აბა. მარიამ ჯორდანია, 16 წლის და მხატვარი ხო? მხატვარს უფრო არა, აი ბოდი არტისტი და გრიმიორი უფრო ესე ვიტყოდი. გრიმიორი და ხო აი ნახე ეს ფუნჯებიც ჩო? ფუნჯი და ხჩენია თმაში. ეგრე იყო ჩაფიქრებული. კი ბატონო. როგორ საინტერესო მეიქაპი გა. დიდი მადლობა. კარგი, მოდი საყარო ადამიანო. ეჭვი არ მეპარება მაშინ რომ ფანტასტიკურად ხატავ. მაგრამ მინდა რომ აი ფანტასტიკურად იმღეროთ ან ძალიან მომშემატებულობ. ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ყველაფერი გამომიღო. ყველაფერი გამომიღო, იმიტომ რომ ეგრე იყო. ჟიურისაც და თელს ერს შენი იმედი აქვს. აბა ხო. აბა გაიქეცი. გამარჯობა. გამარჯობა. გაგვეცანი რა. მე ვარ მარიამ ჯორდანია, 16 წლის. მაგჩანთაში რა გაკ? ან ბოდი არტისტი ვარ ზოგადად და გრიმიორი და მინდებოდა პატარა სიმბოლურად რამე ხელზე დაგახატო. მე მინდა. ვაიმე. მეც მინდა დახატვა. დასაყარელი ხარ. მადლობა. და როგორ ისწავლა? 2 წლის წინ ქონდა ფინიშ შეშუპება, ასე ვთქვათ, ის გამოც ანუ ჩუტ ყავილა და მთელი ამბები დამეწყე და იმისთვის რომ ეს მთელი გამონაყარი და ეს ამბები დამეფარა, მაგიტომ გადაწყვიტა რომ დავიწყო რაღაც გრიმის კეთება. რა მაგიაში კეთება და დაახლოებით 14 წლის რო ვიყავი, გონების ოპერაცია გავიკეთე, რის შედეგადაც ინფექცია შემეჭრა. რომელიც შემდეგ იზრდებოდა უკვე ნეკროში, ანუ თავის ტვინის შეშუპებაში. ძალიან დაბალი იყო იმის შანსი, რომ გადარჩენილიყავი და არ გაიშვათ ეს თავის ტვინამდე. ერთი წლის მანძილზე არ შეიძლებოდა ჩემთვის სიმღერა და ეს იყო ჩემთვის ყველაზე ცუდი რამ, რაც შეიძლებოდა რომ მომხდარიყო. თელის პერიოდი როცა ვიწექი საავადმყოფოში იმედით ვიყავი რომ აი ეხლა გავალ და აი ვიმღერებ და შევძლებ საკუთარი საყვარელი საქმიანობა ვაკეთო და სიმღერა იყო ერთ-ერთი რამ და არის დღემდე რაც როცა მткиვა რაღაცან როცა არ ვარ კარგად მაგზნობინებს თავს უკეთ შედეგად რაღაც შრამები დამრჩა ხო ამ ყოველფრისგან და რაღაც და ამან მაიძულა რა დავიწყო ასე ვთქვათ გრიმი და ბოდი არტი იმიტომ რომ ეს იყო ჩემი მიზანი რომ ვთქვათ რაღაც ეს შრამები დამეფარა და მე უკვე შევყევი ამას შევყევი და აი გახდა ეს უკვე მე ჩემი საყვარელი საქმიანობა ეხლა ამ ეტაპზე ვაკეთებ იმას რაც მიყვარს გვერდში მყავს არაჩვეულებრივი მეგობრები, ოჯახი. ვსწავლობ არაჩვეულებრივ ადგილას და მყავს არაჩვეულებრივი მასწავლებელი. და თვლი რომ ძალიან ბედნიერი ადამიანი ვარ და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ვისწავლე ჩემი სიცოცხლის სიყვარული. მიუხედავად ყველა სირთულისა და ყველა ინტერვალმანი პრობლემებისა, რაც ყველას გვაქვს ალბათ ცხოვრებაში, მაინც ცხოვრება მშვენიერია და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ამის სწავლა. ხათამდი იქამდე. არა, არასდროს, ანუ საერთოდ ფუნჯი ხელში არ ამიღია. ესეთი მხიარული ხარ, თუ და ეხა დაიმუხტე და ისე შემოგვივარდი ესეთი პოზიტივი. ეგეთ ყოველთვის ესეთი პოზიტივი. მეგობრების ყველაზე საყვარელი მეგობარი. ფანტასტიკის გავხარ. ევროვიზიას უყურებ. და ძალიან ევროვიზიის წლევანდელ გამარჯვებულ. ხო. მადლობა. აა, უკვე დავამთავრე. ხო, რა საფუძვლაში რომ მოვასწრო თქვენთვის. მარია, მადლობა, ულამაზესია. აბა, რას გვიმღერებ? ჩემი საყვარელი არტისტის რიანას Love on the Brains. ოუ. კარგად იმღერე, ხო, კარგად იმღერე, ხო. And you got me let go. აიო. What you want from me? Sounds უხურე. And I'm sure to buy a pretty heart. I'm sure. Baby you've got me like a in love with a forever. Show you can
together the wrong begins to do baby you've got me like Won't you step loving me? Don't quit loving me. Just stop loving me. And babe, I just got it all fine. I am a square, so I got to watch. When a girl something, baby, and out of her mouth just to get a chance. გამოგვიცვალეს მეგონი მოსასწრაფო ისე ხო must be love on the brain ყოველ must be love on the brain ბრავო ძალიან მაგარი გოგო ოჩახი ხარ ქართული ხო არ შეგილია რა მგვიმერო პოსტალიონის სიმღერას გიმღერებ ამბავ 16 წლის ცის კარი გამოჩდება ცაზე სწორედ ისე როგორც დღემდე ჩანდა არ გავული ძველე ბურად ქუჩებს და მე და ჩემი ძველი დრამი ჩანდა არ დავული ძველე ფურცანსაცკავს და მე და ჩემი ძველი დრამი ხვარს ჩანთა ბრავო აი თამამა ჩემელია თქვა რომ შენ ხარ ნამდვილად საქართველოს ვარსკვლავიც მათ შორის ევროვიზიის ფორმატის თავიდან ბოლომდე დიდი მადლობა მასალა როგორც ვიკომ თქვა ფანტასტიკურია მე შენ ძალიან მომწონხარ ენერგეტიკულად ტემბრალურად ყურით და ასე შემდეგ ძალიან კაი გოგო ხარ ერთადერთი ის არის რომ ვფიქრობ რომ მუშაობა გჭირდება ნამდვილად ბევრი იმიტომ რომ ეს ემოციები ცოტა ზედოზირებით მოდის ძალიან ბევრი რომ ყველაფრის აკრეფა გინდა ტემპი იკარგება და უამრავი ნიუანსი იკარგება თვითონ ტემპერატურა ძალიან საინტერესოა. მიუხედავად იმისა, რომ ისმის როგორც დაბლა სინამდვილეში ძალიან დაბლა არ მღეროდა, ის შევამოწმე მე ჩემთვის და გილოცავ რომ მოხვედი ჩვენთან, იმიტომ რომ ჩვენ რაღაცნაირად ალბათ ჩაგებღაუჭებით შენ და რა თქმა უნდა მადლობა რომ მოხვედი. დიდი მადლობა. შენ ხარ ძალიან დიდი იმედი მარიამ და უნდა ვთქვა ერთი რაღაცა. 16 წლის ასაკში შევასრულენ ზუსტად შენ ადგილას ესე алапугачувас ава гуимхере гапов похожаяна сонтаецро вимхере мен исети 100% тор дацунებული რომ მაგარი როჟავა იმიტომ რომ алапугачува ვიმღერა და ყოველს აღმოჩნდა რომ არაფრის აზრზე არ ვიყავი ან ყოველაფერი ნაგამი ის რევოლუცია რაც მე განვიცადე ეტაპობრივად მოხდა მაგრამ თუ შევადარებთ იმას რომ შენ 16 წლის ასაკში უკვე რა ლეველი გაქვს და როგორი ტიპიც ხარ, როგორი თავისუფალი ხარ? დიახ, აი ესეთები მოდიან საქართველოს მასკავში, თქვენი არქის კი არ გეკონოთ რაღაც არც ვიტყვი რაღაც გაურკვეველი შოუები. რა უნდა თქვა? ას შემჩნია. სიმართლე ვთქვი. ყველა აბსოლუტურად ისე დადებითად ვარ დამხტული, რა უღრმესი მადლობა. შენ შეგვიქმენი ეს განწყობა. მე რა მინდა გთხოვო? ცოტა მეტი სისადავე, იმიტომ რომ შენ იმდენად შიგნიდან გაქვს მუსიკალურობა, იმდენად გრძნობ და შეჭმული გაქვს ეს ემოცია, რომ შეიძლება ზედოზირებული იყოს ის, რაც გითხა სტეფანემ და ვიზიარებ ამ თვალსაჩინოს, რომ არ გჭირდება ის, იმიტომ რომ შენის ბუნებრივად ისედაც გა. მოვიდა და რაც გრძნობდა და რასაც შეიგრძნობდა, ის დადო და გააკეთა და ეხლა მეტი იყო, ცოტა იყო, ბევრი იყო, თუმცა დაანებეთ, ბავშვო 16 წლის მეტი რა გააკეთოს. წავედი მე ამ გადაცემას. წადი, წადი. არა მოვისუნთქებიო. მე გეუბნები კის. რა თქმა უნდა კი. რა თქმა უნდა კი და მე მინდა რომ ეს იყოს ევროვიზიის ფინალი შენთვის. მე უნდა მოგეფერო შენ, იმიტომ რომ ხარ ძალიან პოზიტიური და აი შემდგომი დღე გაულამაზე სხვა კონკურსანტებს. ძალიან კარგი გოგო ხარ. გივოცავ. მეც შეგეხუტები რა მარიამ გთხო. მადლობა. წარმატებები. მაგარი გოგო ხარ. წარმატებები.
ჩკარა, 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 ჩკარა. ოი, ჩავა. ოი, არმაჭერა. არც მე არ ვიჯერა. ჩემი აი ასე მოგძანდებიან და ასეთ კარგ სიმღერას მიმღერავენ და აი ასეთი არის ჩვენი კონკურსი. რაღაცა მეხუთე. მოკლედ, ანუ არ მიჯერა საერთოდ რა ცხდება ჩემ თავს, იმიტომ რომ გოჯა რომ ზღაპარში ვარ მართლა, იმიტომ რომ ყველაზე ყველაზე ტკბილი და ყველაზე გემრიელი და საყვარელი სიტყვები მიქცეს, რაც შეიძლებათ რომ ეთქვათ. აი უზომოდ კმაყოფილი ვარ, ზეკ კმაყოფილი ვარ და ფიქრობ რომ აქი წავა დიდი გზა. ასე თლი და დიდი იმედი მაქვს რომ ექნება და მართლა დიდი იმედი მაქვს რომ აი ეს იქნება ჩემი გზა ევროვიზიისკენ და ვაიმე ვერ ვლაპარაკობ არ ვიცი რა ქნა